მოგესალმები და იქნებ ეთერიცინ რაღაცა ანეკდოტები მაინც მოყვეთ საინტერესო. როდოგაც? ა, კი ბატონო. აი, მეგობრებო, დღეს ეთქობა რაღაცა ვარშავები ისე რა რომ ბაჩოსგან ყველაფერია მოსაძნელი, ამიტომ ჩვენ პასუხს აღებ, რედაქცია პასუხს. რედაქცია პასუხს ბაჩო. ბაჩოს გამონათქვამებზე ყველაფერი რაც აქ არის თქმული, არის წარმოსახვითი, ჩვენ ყოველ შემთხვევაში პედაგოგის არანაირი მონაწილეობა მასში არ აქვს. ყოველ შემთხვევაში მოანშორეთ ეკრანებს ბავშვები და ფეხბურთელი ქალები. ვიწყებთ. ესე იგი დავით კედარაშვილი ისეთ ვირიშვილი არის, რომელიც რომელსაც გაძარცვა საქართველოს თავდაცვის ბიუჯეტი, რომელსაც ქონება თაღლითური სქემებით ააგო, შემდეგ გახდა ოპარული დაღაჭაღარი ფულით მილიარდერი, ეხლა უნდა დაახალ ძაღლსა შენი აქვს. ერთი წუთი ძაღლებზე ხომ მოვიდა. კი ბატონო, ცხოველთა ფერმა. ტერარიუმი. ცხოველთა სამყაროში ხო შედიან ტერარიუმი. კი ბატონო, ტერარიუმი. კი ბატონო, აქვს ტერარიუმი, აშენებს, უნდა ოპოზიციის ყიდვა, მაგრამ რაღაცაზე ვერ მოილაპარაკეს, ატნა ამ ფულზე ერთი ამბავი გავლენებზე, მელი ამას უტრაკებს ის იმას და აი ვისი ვისაშია მართლა ვერ გაიგებ, მაგრამ ჩვენ ვეცდებით რომ მეტაკლებად ეს კონფიგურაცია დავალაგო და დღეს გამოჩნდა ეს ადამიანი. ძალიან დიდი შეცდომა დაუშვა, გამოვიდა ჩრდილიდან, ჩრდილში მოსაქმებული, ხო იცით ესეთ გამოთქვა კახეთში არის და ეხა ეს მოსაქმებული გამოვიდა მზეზე და უფრო მეტად ყარს. და დაწერ გააკეთა დიდი განცხადება, რითაც პრაქტიკულად აი დამეთახმეთ მეგობრებო, რომ დაადასტურა რომ არის ოლიგარქი. ხალხსახა. დაადასტურა რომ ფულს უხდის ყველას. დაადასტურა საერთოდ არ ჭირდებოდა მაგას. ხო, მაგრამ მაინც არა უარყოფით დაადასტურა და ხო, არ ვიცი. ნუ მე ერთი შემიძლია თქვა მე ბიჭებს გადავცემთ რომ სიტყვას რომ ჩემს აღლის ზიგული ატეხილი ხმაური და ბრალდების მიხედვით არ ვაპირებ ამ დამაზენებელ დისკუსიაში მონაწილეობას. ხო, ნუ დამთავრდა ესე. არც არგუმენტი აქვს, არც არანაირი საბუთი არა. რაც ხელწერა ზოგადად უარყოფითია. კი ბატონო, და იძახის რომ იძახის რომ მე ახლა საერთოდ აპარტიული ტიპი ვარ, პარტიები მე არ მაინტერესებს, პარტიების დღის წესრიგში მე არ მონაწილეობ. არა ბიჭო, მასის კოლონიზაცია გაინტერესებს. რაზეც ჩვენ გავჩუმდით, მე უბრალოდ მიუწერე რომ ფორმულას ხარდაჭერას გავაგზელებ და რატო თქვა ისეთ ბიჭებო ეს, იმიტომ რომ ნერვიულოს ფორმულას სასტავი დაბალი რენდიგის გამო არ დახუროსო და ეს კიდე ნერვიულოს რომ იქ ტერარიუმში გველები ხო ყავს ჯიჯიები და ვიღაცები მერე რომ დახურავენ მერე სისინს დაიწყებენ რა როგორც შეუვიათ მაესტროს ეგრე არის ხო და იმ ერთ გაცუება ბაბსაც დაკარგავს და ხო და უბრალოდ იმან დაუწერა რომ მეო პარტიაშიო არანაირი ინტერესი არ მაქვს პარტიის დღის წესი შემი დაფინანსებ ჩერგო მომწო ყვანის დედაც ასეო და ისეო კაი, თქვენ კომენტარებში შეეწერა რა თქმა უნდა. მოკლედ კიდევ ერთხელ და მრავალჯერ რომ გავიმეოროთ. რადიკალური ოპოზიცია, ესე იგი დივერსანტული ოპოზიცია, დიდი ხანია ებრძოდა ეგრეთ წოდებული ბიძინა, ესე იგი არა, ბიძინა ივანიშვილის ეგრეთ წოდებულ ოლიგარქიულ რეჟიმს. ხო. ეხა ნახე, პრობლემა რა იყო? თვითონ იყო მთლია ერთადერთი ოლიგარქი, ვინც ყავდა იყო დავით კეზერაშვილი. და ყავს. და ყავს რა. ერთადერთი ოლიგარქი, რომელსაც თან ეს ოლიგარქიულ წარსული აქვს გამდიდრე, ესე იგი ომის დანაშაული, ვინც გამდიდრდა რა. ბიძინა ივანიშვილი არის, გვინდა არ გვინდა, როგორც გუბაზე ამბობს ხოლმე, მოგწონს არ მოგწონს, არის ქველმოქმედი, არის როგორც ჩხენკელმა თქვა ექვთიმე თაყაიშვილი და როგორც მე ვთქვი ბლოგში ძალიან ბევრჯერ და არაერთხელ აღვნიშნე საკუთარ თავს რა ციტირებ მე არის სწორი არა არა მე მაგას არა მართლა ხორგვალი ირონიის გარეშე არა გადამიარეს რა და მე ხო რა მეთქი რომ სარაჯიშვილი ვაღიძე ანუ იმ პერიოდის ანტერპრენერები ვინც იყვნენ ანუ ბიზნეს ვინც უდგებოდა სოციალური მიმართულებით, ხო? თანამედროვე მიმართულების ანტერპრენერი არის ბიძინა ივანიშვილი. მე მერე გადამიარეს რა მაგას. ეხა 3 მილიარდი დოლარში ოღონდ, ანუ 10 ჩვენ იმათ ხო გადაყავთ ყველაფერი ცუდ კონტექსტში, რომ 10 მილიარდი დეციმეტრი და რაღაცები აი 4 ბიტკოინი გადარიცხა ბიძინამ და მეტი არაფერი და ჩვენც რომ გადავყვანთ, ანუ 10 მილიარდ ლარზე მეტი რო აქ დახარჯული მარტო არა, ხო. მე ფიქრობ რომ უფრო დიდი მასშტაბის ქველმოქმედია ვიდრე საქართველოს ოდესმე არსებული. კი ბატონო, ოკეი. მე პირდაპირ გეთქვი და აი, მეც დაგეთანხმები. ყოველგვარი გატრაკების და ბიგი მოგ ერთი ადგილის თამაშის გარეშე. აი, და მე დაგეთანხმები, რა. იმიტომ დავასრულებ რა. მე ვთა წილად ბედნიერება რომ ამდენი ხანი რომ ტელევიზიის კეთების პარალელურად როცა იყო საჭირო და როცა ეს სიცრუის კედელი იყო დასარულები, ეხლა უკვე ყველა მიცის. კი ბატონო. ვაკეთებდით ფილმებს მის შემოქმედებაზე. კი ბატონო. აჰა. ქველმოქმედებაზე, ხო?
და ნუ მახსოვს მე პერიოდი. იყო მთელი რიგი მიმართულებები, აი ბუნების დაცვა, არქიტექტურა, კულტურული ძეგლები, ეკლესიები, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხო, სწავლა, განათლება. და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი რაც არის, ანუ გინდა არ გინდა, როდესაც საბჭოთა კავშირი დაიშალა და ეს კოლექტიური საკუთრება გადაიზარდა კერძო საკუთრებაში, ანუ პრივატიზაციის ძალიან ვულგარული პროცესი დაიწყო, ქართველს ხო გაუჩნდა შეგრძნება, რომ მდიდარი არის აპრიორი ცუდი ტიპი. Da rato, imitor, ak nashovni puli arifleboda gansakhpulat da am adamians ak ar aqs ra puli nashovni. Ak ak dakhardi. Es testits gavlili ak mesdi da. Ak ak dakhardi. Kho ak ar aqs nashovni, magram ak aqs dakhardi. Ekha kezerashul zero gad movitan tes qvelape ra. Tipi ari chveulebrivi tbiliseli biji. Chveulebrivze upro chveulebrivi. Chveulebrivze upro chveulebrivi, ragas khuliginuri manerevit, sheileba maksakitkhshi ra. Ara kuchi sheqveda. Odna pativsemis da raga, mara ara kuchis bichi da ratkma unda, mara ragatsa pativsemis isini dageuplot. Amis mere chveulebrevad Mishas maniakalur represiul aparatchi moqvedreli. Ik gaizarda. Ik gazura gamozura gnidurad imozrava. Da umis danashaulit qvelaze binzuri da am arvic narkotikebi albat da iaragis an qvelaferi upro moraluri amastan shen umis danashaulit gaxda miliarderi da shemdeg gadaiktsa oligarkha tipi romelsats aks politikur partia romelis apirebs romelis politikur partiaze politikur partia romelsats aks televizia da chart jer ara akma politikur gavlenebia chareulia politikash meti ra odi egre pirdapet kvat lobistebi qaws romelsats piradat khelpas sukhdis ho აი რა ვისაცმე და ყავს მათხოვრები ისინი. მე ჩემი ფული კრიმინალურ აქტობას აქ აგრძელებდა, როდესაც რა ერქვა იმ ბიზნესს, კაცო. ტელეფონით რო ხალხს ჟლიტავდნენ. კოლცენტრები. კოლცენტრები, კოლცენტრების ბიზნესი. მე გეტყვით პიტაპი. უკვე იტყუება, როდესაც ტიპი ამბობს, რომ მე ჩემი ფული პარტიაში ზეგავლენის მოსახდენად არ გამომიყენებია, ნაციონალურ მოძრაობაში დაყოფიას აგდებდა პეტოცის კარიშვილი. დანიშნა თანამდებობაზე და თავისი ცოლის ძმა დანიშნა ჩიქოვანი ასევე რაღაც თანამდებობაზე. მეტი რა გააკეთა? მეტი რა ქნას ახლა? მელიამ გაუწია წინაამდეგობა. მოისყიდა ის რეგვენი, რა ქვია, მათხოვარი კარატისტი დამწყები, რა ქვია, ხაბეიშვილი, მოისყიდა რაღაც 15000 ლარად თუ დოლარად და კიდევ მოისყიდა ისა, რა ქვია, ლაკა ვითომ, ლაკა სუფთა. ლაკა რუსული რუბლი. ლაკა რომელიც არის? პირდაპირი აგენტი. ხო. ანუ ჩვენ რუსეთი ხო ვიცით, რამდენად პატივს წემს კოპირაიტს, ეგრეთ წოდებულს ავტორო უფლებას. მაგრამ ძალიან ცნობილი ერთადერთი ქვეყანა არის, საიდანაც შეუძლია პოსტსაბჭოთა სივრცეს დაუკავშირდეს პირატულ სერვერებს. ეხლა უკვე ალბათ უკვე სუთავისუფლად, იმიტომ რომ იქ ჩაკეტა ყველაფერი, მაგრამ მუმ იმას ტორენტებს და ასე შემდეგ. ანუ ერთადერთი ქვეყანა, რომელიც ყველაზე მეტად არღვეუდა საავტორო უფლებებს. ეს მამაშვილი ხოშდარიევი, ლაკა და მამამისი გოგი გამოდიან და ამბობენ, რომ ჩვენო რუსული თეატრიო გვიხდისო $80,000-ო, ხო, წელიწადში სამჯერო. აი რანაირად უნდა დაკიდო ფარდა, რანაირად უნდა დაკიდო და მაგიდა, რომ ეს მოგცეს რუსეთმა. თავისთავად მისალაძე გენიალური მხატვარი იყო და მისის შექმნილი სუხიშვილის ფორმები ან მისი გაფორმებული გაკეთებული საოპერო საბალეტო სპექტაკლები იყო გენიალური, მაგრამ მაგაში რა თქმა უნდა გეთახმები. გეთახმები იმაში, რომ რანაირად უნდა გადაგიხადოს რუსეთმა რის გამო. მაგრამ მე მგონი კეზერაშვილის თემა ნელ-ნელა უკვე იწურებას ვერ ვიტყოდი, მაგრამ თავიდან როგორც საფრთხე ისე აღიქმებოდა გარკვეული, მაგრამ ხარ ასე ტრაგიკომედიაში და ცირკში გადადის, მე მგონი უკვე შენ ასე ჩემს ძალიან ნიშანდობლივი იყო დღეს, რომ კეზერაშვილი როდესაც გამოჩნდა Facebook-ზე და ეს თავის უშველებელი სტატუსი რო დაწერა. რომელიც მის დაწერილი არ არის, თქო. ასაკვირველია, კაცო. და კეზერაშვილი რეალურად არის ამ ქვეყანაში ძებნელი. კი. რომელიც შეულებრივად რო არ იყოს გაქცეული მართლმსაჯულებისგან. საქართველოში წარმართებოდა მის სასამართლო, მას მიეზღობოდა ბრალი და იჯდებოდა ციხეში. შემდეგ შეიძლება მიშასავით დაეწყო შიმშილის კაკაფონია და ცუდად ვარკვდები და აეგორებინა, მე ხაბეიშვილს ერბინა და ეყვირა იგივე რას მიშაზე ყვიროდა. და ნიშანდობლივი რა იყო ჩემთვის, რომ მასთან ერთად გამოჩნდა კიდევ ერთი ნაცების პერიოდის დამნაშავე, ერთ-ერთი მთავარი დამნაშავე.
რომელიც მისგან განსხვავებით არის ციხეში და ვერ გაექცა დიდი ხნით, ცოტა გაექცა, მაგრამ დიდი ხნით ვერ გაექცა და რომელმაც როგორც ამან დაიწყო ლაპარაკი, რომ არ ვერევიო და რაღაცა, იგივენაირად აბსურდული განცხადება გააკეთა. Meu bilț sitcu au bău, da șeura, adamieni șeura, copa arm șeuia. Sam tu xvară doi. Mara vei. Ma ure băsrom imarto. Gauda, vei rău înuermi xta. Ma ure băsrom imarto, anu. Adă vin șeiz lebat cuas, vin șeiz lebat cuas, vin șeiz lebat cu tine. Cine da de ma? Me bilț sitcu au bău, da adamieni șeura, copa arm șeuia. Erti. Ori, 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 შეგეჭრები, ეს უნდა ვიმეოროთ ხოლმე, სადაც ბაჭო ახალაია ილაპარაკებს ადამიანის უფლებებზე და ვანო მერაბიშვილი გიგი უგულავა კორუფციას გააკრიტიკებს და გააპროტესტებს. მიშა სააკაშვილი ავის დემოკრატიაზე, ევროპელობაზე, ელენე ხოშტარია რუსულ გავლენებზე. რუსულ გავლენებზე, ანუ ჩვენ ვართ ოქსიმორონებს, ანუ ორველის ნაცები არიან. ჩვენ ვაფშე არ ვართ კაცო. ჩვენი დღესასრიგი მეტნაკლებად, ანუ ნაცების დღესასრიგი არის ორველის დისტოპიურ სამყაროში, რომ სადაც 2 პლუს 2 არის 5 და აფთავებდი რაღაც. ხო და ანუ უტიფრობა არის ჩვეულებრივი ინსტრუმენტი პოლიტიკური. ბატონო, ძალიან და სიმბოლური რომ ორმა ნაცების ხელისუფლების დამნაშავემ და საკუთარი ხალხის წინაშე ჩადენილ დანაშაულებში მხილებულმა ადამიანმა გააკეთა ორი უტიფარზე უტიფარი განცხადება რა და განმასხვავებელი რა არის რეალურად. მეგის კარდავა იყო ჯალათი, რომელიც ფიზიკურ ძალადობას, მათ შორის ყველაზე ღირსების შემლახველ ძალადობას ახორციელებდა საკუთარ ქვეყნის მოქალაქეებზე და როგორც სწორად აღნიშნა, სექსუალურ ვნებას იღებდა აქედან და აქ ხარ არის ადამიანი, რომელიც ყველაზე რთულ პერიოდში, ყველაზე ქვეყნისთვის ყველაზე რთულ პერიოდში, ომიანობის პერიოდში, ომის დროს მიღებული ფინანსური დივიდენდი დახმარების სახით ჩაიდო ჯიბეში და შესაბამისად წაართვა საკუთარ თანამოქალაქეებს. ანუ ესეთ ორ ადამიანზე ვლაპარაკობთ, რომელიც ერთ სიტყვას წარმოადგენს და უბრალოდ ერთი გაურბის მართსაჯულებას და აფინანსებს ფორმულას და უკვე ცდილობს რომ პოლიტიკურ პარტიას დაიწერო. მეგობრებო, მოდი გადავიდეთ ახლა პირდაპირ ძალიან საინტერესო ნატლზე, მე არ ვაუბრობ. ხეზერას ამბავი, საინტერესო. შემეცნებით გასართობი პროგრამის იერი მივცეთ ჩვენს სამდაკოს და გუბაზ სანიკიძის ორი ძალიან მაგარი კომენტარი გვაქვს. გუბაზ ორი ვიდეო გვაქვს გუბაზის. გუბოზი. გუბოზი. გუბობოტა. თუ ბუბაზი. გუბობოტამ. გუბაზი რა, ყველაფერი შეიძლება. ურებიანი, საჯდომი ასე თქვა და ასე. გუბიჩი. გუბიჩი. ხელისუფლება ამბობს, რომ ოპოზიცია არისო მაპროვოცირებელი ფაქტორი, რომ ქვეყანაში სიტუაცია აერიოსო. უხერხემლო ოპოზიცია. აი დღესაც ლარსთან დაკავშირებით და რუსების შემოშვებასთან დაკავშირებით დაუკვირდით მედია საშუალებებში, ოპოზიციის წარმომადგენლები გამოდიან და ერთი 10 მოსაზრება. Хошело и ертсе шетанхдес оппозиция ერთ მოსაზრებას 10 მოსაზრება დღეს უყურებდი 10 ყველა ვინც ერთმანეთის მიყოლებით ვინც ყველა თავისას უბერავს მათ შეიძლება ქონდეთ განსხვავებული აზრები და ხო უნდა შეათანხმო როცა ექსტრემალურ ვითარებაშია ქვეყანა ახალი ოკუპაციის პირობებშია თუ ხელისუფლება არ მოგწონს შენ ხო უნდა ჯობდე იმას კაცო ხო უნდა შეესწროთ შოკში დაბნეულია. არ მოწონთ ეს რაც ხდება, იციან რომ რაღაცა ცუდი ხდება ხალხმა. მაგრამ ამას სჭირდება საბაბი, ამიტომ ხარ პოლიტიკოს თუ არა და წადის სახლში ძმაო რა. ერთ პირველ ერთი ადგილი არ არსებობს საქართველოს ტერიტორიაზე, სადაც ოპოზიციონერები თუნდაც საიდუმლოდ ჯდებოდნენ და ერთმანეთთან რამეს ათანხმებდნენ. გიორგი, კატასტროფაა ეს. ამაზე 2 წელია, 3 წელია ვლაპარაკობ, ჯვარზე გამაკრეს, ხო გახსოვ. ხო და თვითონ წავიდეს არ უნდა? წადის სახლში, თვითონაც არა აქ აზრი. თვითონაც ამ ბალაგანის წევრია, როგორც ამბობს. თუ არა ეს მიმხმარია მიშასი და ამით მისი ისე რა არის? მე მაინტერესებს ერთი ამოუხსნელი ძალიან დილემური საკითხი.
Toale bzeratoac, este ga. Da, iki targamat ses, ra, nu or galatis formula sau or hulix ai or. Dracu e album, scuit. Zuc nici n-a xarșe. Ar nimeni n-a xarșe. E tot aici. I xarșe, ba. Intelectual. Cum mai am de visi? Prau de ba. Tu. Prau. Baza rasa slapara cum da. Martla, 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 ver, ver movism. Text iar uite, ești cu over. Englezul a dragut. Prost am ești, bitches brew. Prost am ești nebun. Tu stiu. Princess Pew. Chiar ce e că arga gagizianebis politicam gargoulzilat gaamartla. Țuirpaso arga gagizianebis momkhreebo. Biznas chquam ki ar gaamartla da kartvelebis shezromam soroshi. Gadaguarchines ukrainelebma chven. Vimeoreb Kievi ro datsemuliqo imave ghames ar vajarbeb. Imave ghames shemovidoda rusuli jari Tbilisi. Ucraina și ețeps am finanțat. E ghizia. Miștoi. Au avut copii. Are. Ara, susta i grupande. Ara. Sorry, ara, ragaz, cred. Gabaț dabla cu da. Ucraina și unde gada ihat. Mara, unde gada ihatos, picio. Caixsen. Mara, ețeps. Caixsenet. Ahal da finanțebuze, mișam ro aciamai. Po. Da ro chamovida. Po, ikro aciamai. Pandemie, ragaz ro. Ra.
Pandemiis shekaoba amati brali arario katso amata is arario damsakhoros Misha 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 shekvili sistema acherebs ise egra logikit a a vso vso Misha shekvili sistema okay okay kai so da vainakhur sibzne ra iqo ro tavaris imamatse ki arario tavare mtris amotsnoba amis ამის დამადასტურებლად რატო მოიყვანა ეს მაგრამ რატო მოიყვანა უმეტეს ვინა მოიცნო მაშინ ისტორიკოსია თვითონ არა არა უყურე ტიპი რას ამბობს არ ვიცი ღირს თუ არა სერიოზულად განავლის კასრისთვის ამდენი ყურადღება გზემა ტიპი ამბობს ეგეთ რას რვაინახური სიბზნე ვერ თქვათან ორიგინალში ვერც ლექსად ვერ თქვა არდაზის სახითაც ვერ თქვა პოეტურად მოკლედ თქვა რომ თავარი სიმამაც კი არ არის თავარი არის მტკის ამოცნო ანუ მისი იდიოტური ნაბოდვარი რომ გავშალოთ თავარის კი არ არის რომ გიჟივით მამაც იყო საკუთარი სტილის გას არ მე ზუსტად იცოდე ვერნი შენი ტერი ამოიცნო თუნდაც ტაქტიკური უკანაშენი ხარჯზე მას ჭადრაკში მოუგო რა კაი ოკეი გასაგებია ამის მაგალითი რატო მოიყვანა რომ ჩვენ ვართ უკრაინელების მადლიერები უნდა ვიყოთ რომ იქ ომი დიდხანს გაგრძელდა აი ამასთან ვინ ამოიცნო მტერი ვინ ეთმათა ეთამაშა შახმატი მირი რთულ შეკითხვებს ხო ეს ვაფშე ერთხელთან დაუკავშირებელი რაღაცები იყო შალონათლაშვილი არ გაუშვათ ეკამიშვილოდეს და იგივე კალიბრის ნაძირალა უბრალოდ არ ვიცი მე მგონი უბრალოდ ეს უფრო სასაცილო ვაინახური სიბზნით გამოდის ეგ აბაწავია შალონა აი ვის ხელში ჩავიდა თავი ტვიტერი და შენ თვითონ უნდა მოიწვიოს ესენ და სხვას არ უნდა მიმართოს დამარება ტიკტოკი გააქვთ მაინც ამაც ვერ გავუშინაურდი ტიკტოკზე კი ერთი ვიდეო მინდა გაჩვენოთ ტიკტოკზე საინტერესო სახლი რო გაქვთ ბრუკლინში ორი სახლი ის სახლი რაღაცები ჭორები ვიცოდი ხო? აი მინდა რომ გაჩვენოთ თქვენი სახლი როგორია, მე ხო პროდიუსერს. რა ზნაობა. იმდენად ყალბი რეაქცია არ უკვე დაუჭირდა. აი გაშენავდი თქვენს ბრუკლინს. ჩემ შვილს ხო? და იმას საგეფონია ხო? აგაშენავდი ერთმა. ღმერთმა უსმინოთ ამათ პირს და ბაგერ შაქარი და თაფლი ეს რო ასე იყოს დღესვე ეგ სახლი იქნებოდა ქართველების თავშესაფარი ნიუ-იორკში, რომლებსაც ივანიშვილისგან გაქცეულებს ზინავთ ბრუკლინის პარკში. ბუკლინის პარკი რომელი არის მაგრამ შალვან ათლაშვილი უფრო მეტად კლოუნია თუ გუბაზი გუბაზი არა კლოუნი გუბაზი უფრო ბინძური შალვა უფრო და კლოუნი რატო არ არის შალვა ბიჭო არ ვიცი იმიტომ რომ შალვა გაბრაზებს გუბაზი ვერ გაბრაზებს გუბაზი გაცინებს და შალვა გაბრაზებს ან ერთხელ დაგვაბრაზა გუბაზმა ერთხელ ძაა გაგაბრაზა. და შალვამ რამდენჯერ გაგაბრაზა? შენსკი გაგაბრაზა. შალვამ რამდენჯერ გაგაბრაზა? შალვას უგაბრაზა. ხო, შალვა იტყვის ისეთ რამეს, რომ აი ცემის გარდა სხვა ალტერნატივა არ ჩება რა. ნიკა ვოლაძე გახსოვთ თქვენ? მე მგონია კლოუნებში ვაშაძე არის, ეხლა. ნიკა ვოლაძე როგორ გირჩელი ხო, და ასე შე. პატარა დებილი ბიჭი. ხო, იქ რო არის, ხა, იმაში გირჩი აღარ არის. ხო, გამოსირებული ტიპი. ნაცებში არის. ხო, კი. და ნუ გამოდის ისე არ გაყო არაფერი. გირჩი, ჯაფარას ფორმირებული, ჯაფარას ხაზე არის. ბასტარდი ناقოფი ნაცების. კაი. მოდი გავთ ბასტარდი ناقოფი. ბასტარდი არის ნაბიჯვარი, რო იცოდეთ მეგობრებო. ეს ხა ინგლისურად ამბობს და ქართულად ეგრეა. გავთ აბა ისე ნაბიჯოს ნაბუშარს. ნაბუშარს. ობოლარისი შეიძლება ითქვას არის ქაოსიც. ჩემი აზრით, ეხლა არის გაურკვევლობა ეს პარტია ამ წუთას მისი ლიდერები კონკრეტულად ვის წარმოადგენს, როგორ წარმოადგენს და ასე შემდეგ. განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც მიხეილ სააკაშვილმა დატოვა ქართული პოლიტიკა, მიხეილ სააკაშვილი, რომელიც იყო ოპოზიციის ფაქტობრივი ლიდერი, ფაქტია, რომ დატოვა ქართული პოლიტიკა, ეს არეკომენტარებს ქართულ პოლიტიკას, არათუ არ მოქმედებს ქართულ პოლიტიკაში, მაშინ როდესაც აკომენტარებს და მოქმედებს უკრაინულ პოლიტიკაში და თვალსადევნებს მას და აქვს კონტაქტები უკრაინელ პოლიტიკოსებთან, შესაბამისად, ჩვენ უნდა გავიაზროთ ახალი რეალობა. რეალობა არის ის, რომ ჩვენ ვეღარ ვართ ძველ მოუდში, ესე რომ ვთქვა, ჩვენ გვჭირდება ფუნდამენტური დარესტარტება, გვჭირდება არჩევნები. რა თქმა უნდა, პარტიის უმრავლესობა ხვდება, რომ კრიზისი არსებობს. არავინ არ უარყოფს, რომ კრიზისი არ არის ოპოზიციაში და კრიზისი არ არის მათ შორის პარტიაში. ამას ვერ უარყოფთ. შესაბამისად, გამოსავლის გზებზეც მარტივია, ეს უნდა იყოს არჩევნები. არჩევნები არა რიგარეშე არა ვადმოდი არა არა საკუთარ პარტიაში საკუთარ პარტიაში არა ნუ ეხა ხვდები მელიაზე იყო დანუკას რო ავიწყდოდა ვადამდელი რიგარეში საერთოდ რიგარეში საერთოდ არ ეწოდინება დანუკას ხო ვადამდელი რიგარეში რა ის რიგარეში რიგარეში შატდაუნი მოსდის ხო რიგარეში არის წმინდა გონების კრიტიკა კანტის პროლეგომენე ხო ხო არა შეიძლება ვეშციბე მეტაფიზიკა ჰა ის ვიჩო ხო არა არა ეგ არ შეიძლება ხო და ეს ბიჭი ვადამდელს ვერ იმახსოვრებდა ადამიანი
Nanu ca Georgiulianu, iese. Nagatariu, am sumat de la Hoho, Adam. Adam de la Arceunus, Romul zăi, opozițiul, trise se ridica e puțin. Amas veri, imahsoure, da, hotebi, vapșera, bancrot, tanguac, sacri. Ai, nica oboladis comentarii. Ar putea nici nu stat cum am vinit, pe hebia, nica oboladis, sa titane, erchine, smelia, gamut, dragat. Cezerașul este mamchile bel texte, habeșul, romenii, dragat, ca titan, da, ai Marta Z, gamut, ce li-am partis, este smeliatski, sedmeti intelectual. Habeșul, rachnao. Ca titan, da. Ca titan, da, titan, gahta, e clar. Ca titan, da. Ai, titan. Liderova, se ghidează. Liderova. Aba belia uar sa bobs. Ara, ai ure. Habeșul, ai zed gamut, ce li-am. Da, și ai meliari zedmeti, magazin. Ei, habeșul, merez obovadzeic. Rohebs, isminari, a fost la roi kvine. Mumladze. Mumladze, ho. Ikvine, ba. Și gata, ai rohebs. Ho, rohebs. Ho. Voi să vin pe ta. Alica cu uprava rașeva. Cua, ca alica cu uprava, ho? Alica cu uprava, cua. Ara, cu uprava, ho, da, vin pe ta. Ai gaușat, băi, zahli va se lipi. Ai meore cu prava. Zahli. Meore cu prava. Ne govorim, zahli, zuiadi. Ne govorim, zahli va se lipi, da, ciohi da uciot, ha, alica cu prava gaușat. Gaușat, zahli, aba. A, e meore ali. A, e zahli, e zuiadi, e zuiadi, e zuiadi. E ca pe gorul, belorusi, saiocio, sim, ascame, belorusul lu. Arsemos Kidevertis alian nishnolovani akhtia. Es shregi Arts Dașala, Da, serios la Dazi, ne-s Belarus. Da, iz meore chleni, shen rats aghtsere. Rato ar are? Am tseurio, ra. Rato ar are? Kho, egi gulis kme. Chlen partzi. Kho. Ili prosta chlen. Da, romelis. Me rogorts eseti. Gia ind Europolikitas mopara. Kulturashi. Nakhe ra, amastia she. Ai prosta. Prosta gmerto, didi madloba, ro aset kats miets sashvaleba, magar chven zmakats da magar kats mietsi am sashineli maimakhebis da ubedurebis bodishi da chmis sashvaleba eteri. Da amas usmes, ai shekhede, micho, ai rogor ar sakartvelo tsi, rogor ar tsavida. Europa ar vart shekhede da kats. Es rogor ar vart. A? Rato arzis. Ratma? Rato arzis. Sad. Tsikhesh. Ești mengoni ijda. Ijda. Mengoni, arvici, meaba. Ara, dacă eri scadrebi, me maxos. Ki, ki, ijda tu ara gaige, tabert, mi-a gomorul. Mengoni, tani se dirige. Tani se dirige. Shorty o znai, ijda, arijda, erti pe hiruari, da. Ahe, da. Oni an ijda, ijda, ehe, gama gemini. Jagne, rato ijer, kvelas. Care tu nu ai fost ijda? O, estro. Ijda se ishoari, meore. Ivida, sma, saidan, mă. Belorusul ver dai trei, suera peris, cu aia. Belorusul sahli roar, supermarket de vizită. Zirii, da, mă da. Dai trei, este sami de ormoții, ca să-i sidri, da? Da, mă da. Da, mă da. Plasma se scondă, da, e ca pro economie ori pasia. Da, piva, arari, ar, ragața s-o ar, ai magalitate, ho? Ai. Zahui, o da, e ce. Ho, ra, ar, ar, rad cum am dat, garbul, produsul. Aris, romel, da, cohnis, simbolul, ra. Ai italiuri, cu el și el, băi, a pizza, mă gândesc, dico, italiuri. Ludi, uapși, era Belorusia asta. Ludi, Germania, s-a ridicat, da, Belorusia asta, cum mai. Muharșul irdzeț, mă. Ho, zgușonca, Marta irdzeț. Ara, da, și zgușonca, că era asta, sale, ui, el, sau că era. Arvi, zgușonca, s-a ridicat, mă gândesc. Camum, scoare irdzeț, cu ea. Marta, ca ea. Ei, s-a ridicat, s-a. E gari, ca o mână, da, e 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 da,
Ливанი ნეიშნალ მეთქი მართლა ნეიშნალ ჯეოგრაფიკი ჩვენ ოპოზიციაზე. ხო, ეგ მაგის მოვალებას ასრულებს. გაუშვათ აბა ერთი ლევანი მოთხოვს. ყვავს. Absolutorat მოღალატე მთავრობა, რუსული მთავრობა სამწუხაროდ ჯერჯერობით უნიათო ოპოზიცია და იმედიმაქრომ როდესღაც ოპოზიციას გამოიფხეკება და მე სამწუხაროდ ობიექტურობისთვის ბოდიში არ გაგაწყვეტინო აზრი არ გაგიწეს ობიექტურობისთვის უნდა ითქვას რომ დღეს ოპოზიციის სხვადასხვა ოპოზიციის ლიდერები და წევრები გამოდიოდნენ და ყველამ თავისი აზრი თქვა იმაზე აი რა შეიძლება გაკეთდეს ზოგმა 1000 ლარი დავაწესო ხო ძალიან აი კი ბატონო ოპოზიციის ჩატკეტოთ ზოგი ნაწილობრივ მაგრამ არა თქვენს რა თქმა უნდა და ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ახლა თუ არ ციტყვიან არაფერს საერთოდ თავი გულ ყველა შემოსახჭები ხო მაგრამ ეს თქმა აბსოლუტურად არ არის საკმარის ანუ მიშველაძე ბედავს და ამბობს რომ ხო ლაპარაკობენო არა მაგრამ გამოწმინდა რა გინდა მაგრამ გამოწმინდა ლაპარაკობენო რაღაცებს სხვათა შორის დედის იმის გინება უტეხეს ნაციონალურ მოძრაობას ამ 1000 ლარის გამო უკრაინაში ყოფ უკრაინაში ყოფმა ტიპებმა რა ვინც იბრძვიან დედა აგინეს ბოლო რა თქმა უნდა ჩვენ ხო გავშალეთ ეგსაკეთები ეგ ნიშნავს რომ მაშინ 1000-ად თუ ეგრე შემოყავს 2000-ად შეიძლება ვაჭე სვერხუმი წადავთ მო ხო მაგრამ მიშველაძე რატო გონია რომ ოპოზიცია ძლიერი იმიტომ რომ რაღაცებს ლაპარაკობს აქ მიშველაძე უფრო ჩერჩეტი იყო თუ ბუთხუზე ბუთხუზმა რა გინდა ყველაფერს თორად ლაპარაკი ნაცემს ნაცურად განწყობილი ოპოზიციურად განწყობილი მაგრამ ზოგადად ამომრჩევლის კუთხიდან ლაპარაკა ყველაფერი სწორად. ზოგადად რო გაქცეული აქ? Ну, ზოგადად მაგათ ვაშო ძიმე დრო. სიტყვათა შეთხმა რუსულ ოცნებას ვინ სერიოზულად ამბობს, ყველას გაქცეული. Თან ძაან. მანდ უკვე არ. მეგობრებო, მოდი ეხლა მოემზადოთ. ეგა გაქცევა პირდაპირ. აა, ნეიშნალ ჯეოგრაფიკი ვახენე და ფაუნის ერთ-ერთი წევრი, ადრე ცოტა ხნ წინ ყავდა ეთერში, ხვლიკი გაუშვათ, მეგობრებო, თარგამაზე გაუშვათ, აბა მონოლოგი. მე ძაღლე? რაელი ჩვენს ქვეყანას რომელსაც ყავს მთავრობა რომლის არ გაღიზიანების პოლიტიკაც კაპიტულაციის პოლიტიკაში გადაიზარდა რომელსაც ობიექტურად აუხსნელი მიზეზების გამო საშიშროების განცდა ან არ აქვს ან თუ აქვს არ ღელავს და თუ ღელავს იმის კომპეტენციაც არ ყოფნის რომ არათუ ქვეყნის უსაფრთხოების საბჭოს გაეროს უშიშროების საბჭოსა და მსხვილ დასავლელ პარტნიორებს მიმართოს, რომ რუსეთიდან გადმოდინებული საფრთხის და მასის შედეგად უკიდურესად გაზრდილი რისკები მაქსიმალურად გაანეიტრალოს. მაგრა თქვა, წაღოლ და ეს თქვა ყველაზე დიდი ღირსების მქონე კაცმა, რომელსაც რა ის კაპიტულაცია არის, ის კაპიტულაცია. ყველაზე კარგი მარტო ბრძოლა. ყველაზე კარგად. იაპონჩიკის ინტერვიუ მოსმენელი რა. ია ინტერვიუა ხონდა? კი. რა ორი კო პერიოდ ეს ტოიკურ ეთიკას როდებს. აი აი. ხო და ეს ტოიციზმის ერთ-ერთი წარმომადგენელია საქართველოში. თუ ჯერ გეებსა და LGBT თემს რო ებრძოდა და მამულიშვილი რო იყო ქართველი მამულიშვილი და ეხლა პარაც რო ერთდება რა ლამის, მაგრამ მაგას თავი დავანებოთ კაცო. ამ კაცს, ამ ხლიკს ყველაზე კარგი პასუხი გასცა ქართულმა ხალხმა ფორმულას რეიტინგებით. ფორმულა სხვა არაფერი რეიტინგი არ აქვს, 0, 0 რეიტინგი. ამ გადაცემას სადაც ის არის, განსაკუთრებულად არ აქვს რეიტინგი. ანუ ხალხს ფეხებზე კიდე არ უყურებენ. აი მართლა ჩემ ამ ტერმა უყურა ბიჭო. ეს არც ეს არცება თავისი შინაარსით, თავისი პრინციპებით, თავისი თხრობის ბადერით, თავისი მთელი კონსტიტუციით ხალხს კიდია ფეხებზე. იგარი წადაუჩვილე. არაფერი. კეზერაშვილზე გავაგზავნოთ საუბარი, მეგონი რომ ჩერგოს კომენტარი გვაქვს. ჩერგო დიდი ხანია ერთის კეზერას. კეზერას აბრალებს უამრავ პრობლემას, რაც მის პარტიას, მის ქმარს შეემთხვა. მაგალითად, ის კი არახსოვს, რომ კეზერას დაფინანსებული აქცია იყო, როცა ბოკერიამ დაშალა ნაცმოძრაობა და საპარლამენტო ფრაქციის ნაცმოძრაობის საპარლამენტო ფრაქციის დიდი ნაწილი მიისაკუთრა. მე ამბობს, რომ მე ბაყუთი დახარჯა იმაში, რომ ბოკერია ჩამოეცილებინა ასპარესო და ტელევიზიის ფულს უხდის რომ მე არ გამომჩდეო და არა სუ ტელევიზორშია თვითონ. ხო და ნახოთ აბა რას ამბობს კეზერაზე ჩერგო. აინტერესებს დავით კეზერაშვილს დღეს ნაციონალურ მოძრაობაში. ჩალოუფლება რა უნდა აინტერესებს რა გადიდი რა დიდი კითხვა მაგას უნდა. ნაციონალურ მოძრაობა ქვეყანას ხო ვერ მართავს ეხლა ნაცალაუფლებაზეა საუბარი. ეს არის აბა რა გონდია. თამალ გესმით ჩემი? ძალაუფლებისთვის არის ბრძოლა, ძალაუფლებისთვის ბრძოლას ხედავთ, ოღონდ ეს ცოტა სასაცილო მდგომარეობა არის, იმიტომ რომ
არ არის ეს ძალაუფლება. დღეს ხო. კეძერასთან ამას პირადი პრობლემები აქვს ჩერგოს, როგორც მე გითხარით. იმიტომ რომ ამათ ყიდვას აპირებდა ვერიყი და ტანი. ჩერგოს აქვს ნათქვამი რომ ბოკერიას 20000 დოლარს გადაუხდი ყოველთვის, აღარ არ გამოჩდესო. Ну, ეგეთი ლოხი რო არის კეზერა, ვიცოდი, იმიტომ რომ ლოხი რო იყო კეზერა, ვიცოდი, იმიტომ რომ ფორმულას აფინანსებს, მაგრამ ეგეთი ლოხი რო ბოკერიას და 20000 რატომ დაიხო? თვითონ დაენდრევა. ხო, თვითონ დაენდრევა, მიუში. და მე ვერ შეთანხმდნენ თვითონ ფინანსურ საკითხებზე, ანუ ბიუჯეტირება როგორ მოხდება და გადარიცხვა გადმოიცვა კონტრაქტი ასე შემდეგ. ხო, არა, ну, ლოხები. მოდი ახლა, კი ბატონო. მოდი ახლა ნახოთ ბოკერიას აზრი კეზერაზე და მელიაზე. მე მგონია რომ მის პოზიციას და ზოგადად ამ პოზიციას რომ უნდა მომხდარიყონ ასოლმოდროების გარშემო შემოკრება ყველაფერს კონდა გავლენი კი უარყოფითი იყო ეს ჩემ პოზიციდან გამომდინარე ისაც ნათელია რომ უარყოფითი მე ჩემ პოზიცია მათ პოზიციისგან განსხვავდებოდა მე მაჩნდა და მაჩნია პრაგმატულად და პრინციპულად ძალიან ცუდ საქციელად როგორც მოიქცენ ჩვენი პარტიის ყოფილი ხო აი როგორი ტიპიც არის ისე უხეშად მოჭერით მეგობრებო და ამ შემთხვევაში საყვედური არ გეკუთით მოკლედ კეძერას მიერ მოძულებული კოჰორტა არის რომელსაც ესენი შეუერთდნენ ესენი წინ მიდიან რითი დამთავრდება ბაჭო შენი აზრით ეს ომი კეზერა მოიგებს ცალსახად ეხა რაზე ალბათ ჩინა გამომდინარე რომ კეზერა ფლობს კაპიტალს და იქნება გამომდინარე თავარი ეგ არის ხო ესენი არიან წრუწუნები რომლებიც და ისედაც გიგა არის თავარი არის უფრო დემონიზირებული ფულის წყარო საიდან მე წამოვიდეს რასაკურველია წავლენ კეზერას. ანუ მელიაშთან არის კომბოსტო ამავდროულად. გუბოზი კი ეძებს უკრაინაში დაფინანსებას ვიღაცას დღეს გააგზავნა აგერ გაუსი. ხო? მელიას იყიდიან. და ფეხზე წამოვდგა თავი თავს. კეზერა იყიდის, ან თუ ვერ იყიდის, აღმოჩნდება ის, რომ უბრალოდ მელიას ამბიციებმა სძლია და უბრალოდ პიროვნულ საკითხებში ვერ დაალაგდნენ და მე მელიას ექნება არჩევანი, რომ ან ლელოს მიეყიდოს, ან ლელოს რატო უნდა მოდეს მელია? ხო, არ ვიცი, ან ლელოს, ან არ ვიცი, მე. მე მგონი არავის არ უნდა. მეორე კიდე რა არის, რაღაცა დროა. არა, ლელო და ხო. არა, აი სიტყვაზე ლელოს ან დროას, ან გადაყლაპოს, ან გადააფოს. არა, როგორ არის, რომ მელია იმიტომ იყო საინტერესო, რომ რაღაც გარკვეულ ძალას ფლობდა, ხო? ნაციონალური მოძრაობის სახით. არა, ნაცებიდან ეგ. ხო, და ეგ თუ წავა, მაშინ არავის არ დაჭირდება, ვაფშე არავის რა. დროას ეზერას მაუთი არ, ეზერას თუ არ მიეყიდება, დროაში წვერი კი. ეგრევე თქვათ? ხო, ეხა არაფერი არიზმატული ტიპია. როა მართლა ყველაზე მორალურად და შინაარსურად შერყუნილი ის რო გაიჩითა. თან კეზერას მაყუთია და თან რუსული. ხო, ნუ ეხა. ხა ჩორის რუსულესი თან. მოდი ეხა, მოდი გავუშვათ თარდება ჩვენი განცემა და ყველაზე მაგარი ტუპოი ტიპი არ გაგუშია ვაშაძე რა. აა მეთქი. გიორგი და მოდი ოპოზიციას მოუწოდებს რაღაცას და ნახოთ აბა რას მოუწოდებს. ოპოზიციურ კოლეგებს ღიად და დაუფარავად მოუწოდებ. თქვენი შიდა პრობლემები გაარჩიეთ შიგნით და საზოგადოებრივი ყურადღების მიპყრობას მოახდეთ ისეთ საკითხებზე, რომელიც ეროვნული ინტერესებისთვის მნიშვნელოვან საკითხებზე გადავყავართ მეორე ხარისხოს. მე მეორე ხარისხოვნად მიმაჩნია. ხო, ნუ აუ, საღო რა დაალაგა? უ ხო. Ну, агроше არის. ბატონი ფერატკანიანიო იყო, ოჯგობუჯგუ, ხო? თუ შე ვერ მაგონუჯუ. არა, ოგბონუჯუ. ჰა? ა, მაგარი განსხვავება. ოგბონუჯუ. ოგბონუჯუ, კაი. ოგბონუჯუ. ოგბონუჯუ. ოჯგობუჯგუ. აუ, დიდი განსხვავება. ოგბონუჯუ და ოგნობუჯგუს თუ. ვიციო ძმა ჩვენი ქართველი ფერატკანიანი, ზანდი ჯიგარი თბილისელი, იმაზე ნაკლებს რო აგროვებს, კაცი. იმ კაცის ბაგებიდან ძალიან ჭირდება. მარათან ესე, ხო? ხო, იბატონო. ხა? შეერიგდით ახლა? რა არის ამას რა არის ეს, იცი რომ ეს ჩხუბი ისეთი მასშტაბის არის უკვე და ისე ამოდის გარეთ ეს ყველაფერი ეს განავალი რომ შეუძლებელია ამის დამალვა. უკვე რაც არ უნდა ეცადო ამას ვერ დამალავ. და მეორე, ესეთი პატარა კაცები არ უნდა ჩაერიონ ეგეთ დიდ ჩხუბში. ნუ ჩარეულია თავისთავად. რეალურად ახლა მიდის პოლიტიკურად რასაკვირველია. ბასტარდების ბრძოლა მამისთვის რა. ბასტარდები ნაბიჯები მამისთვის რა. მამის დაჟე მე მამის მემკვიდრეობისთვის. მე ვამბობდი რომ ობლები რაღაცა პატრონზე შენაი ნაბიჯები მამას. სორი. აი აბა. ოღონდ ის მამას დაბირცარავ გატოვებული. ჰა?
Mama Sanderdiz ara aq datoebuli. Ara kasu ra is Sanderdiz. Mama akvirdeba gakas bastardebis zolash vin moigebs ro imas chaukuchas. Ara mgonia. Is uqurebs rogor striptis. Ak kho aris bastardebis obzo. Ikas striptis. Kezeras ganusakhena aris striptis, vits uketsed gaixtis imas chaukuchas trosikshi da. Ak nari bastardebis zola imela. Da rakiga chven. Mama mogebuli ebs. Rakiga chven gonia. Ager tvet kidevats ro am qualapes mains puli igebs kezera iset khaktan ak sakme. Kezera megas. Kho al megobrebo. Ჩვენ გვაქვს დიდი გადაცემა მეშთობებით ამ ფორმატით ორშაბათამდე და კედრაზეც იქნება, ყველაფერზე იქნება სიუჟეტები და შაბათს რა თქმა უნდა მე მგონი მოასწარეთ უკვე ნახვა და მოგეწონათ ალბათ თუ არა დანახია გირჩევთ რომ ნახოთ ჩვენი ახალი გუნდის გუნდის ახალი წევრის ჩვენი კოლეგი ჩვენი მეგობრის სვია დავალიანის გადაცემა ყოველ შაბათს 10 საათზე ჩვენი ბიჭებიც ნუკრიც და ოთარიც იქ იქნებიან და ხვალ ნიკუშასთან ერთად კუბულაძესთან ერთად მე წავიყვან გადაცემას დიდი გადაცემა დღეს ამით ყველაფერი ამოიწურა მაპატიეთ თუ ისე ვერ თქვით რაღაცა ან გაგაღიზიანეთ ან ისე გამოგვივიდა მაგრამ ჩვენ თავარია რომ გულწრფელად ვთილობდით მოდი უკვე ვთქვათ რომ თქვენს გამხნევებას და გართობას აბარა ჩვენ უნდა ვიყოთ კარგად თორემ იმ დედაც ვატირე კარგად ზაყურადღებისთვის და შაბათამდე გემშვიდობებით აბა